Тогда сана бит дрес историум дрес ჩვენი ქვეყნის ტვის უკვე რამდენიმე საათი დარჩა იმ სანატრელ ცვლილებამდე რომელიცაც ძალიან ბევრი გააკეთა ჩვენმა მოქალაქეებმა ახალგაზრდებმა თვეების განმავლობაში და დღეს კონკრეტულად დღეს ჩვენ ახეთ მართლაც გაკორვებული ბულანთებულები უყურებთ ემიგრანტებს რიგებს საარჩევნო უბნებთან ადამიანების განწყობას რომ არ დათმონ ქვეყანა და მოიპოვონ ევროპული მომავალი და მინდა რომ ყველას მიმართო რომ წარმოუდგენლად დიდია გამოცხადება ძალიან ცოტა გვაშორებს გამარჯვებამდე და უბრალოდ ყველა მოქალაქემ უნდა მიიღოს მონაწილეობა ამ გამარჯვებაში ეს იქნება საამაყო დღე ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და მიდით ჩვენ ნახეთ წვიმა რაღაცა სხვადასხვა ბარიერები არაფერმა არ გააჩერა ეს ხალხი პირიქით ჰიმნებით დიდი შემართებით ადამიანები მიდიან საარჩევნო უბნებზე. ესე გავაგზავნოთ ეს დარჩენილი საათები და ჩვენ სრული პასუხისგებლობით კოალიცია ცვლილებისთვის აძლევთ გარანტიას, რომ თქვენი ეს მიცემული ხმა იქნება დაცული და იქნება კონკრეტულად მიმართული უკვე ევროპული ინტეგრაციის დასაწყისისთვის. ჩვენ ხედავთ, რომ აქტივობა ძალიან მაღალია. მე მინდა მოუწოდო საჯარო მოხელეებს მონაწილეობა მიიღონ ქვეყნის ისტორიულ პროცესში, შეასრულონ თავიანთი ვალდებულება, დაიცვან ქვეყნის კონსტიტუცია და იყვნენ ამ პროცესის შემოქმედი. გელოდებით ყველას, ერთად გავიმარჯვებთ. მინდა პირველ რიგში მადლობა უთხრა ყველა იმ მოქალაქეს, რომელიც მიუხედავად ცუდი ამინდის საშვილობისა შესაძლებელია, კარგადაც არ იყვნენ ფიზიკურადაც დამთავრობისაც, მაგრამ ყველამ ნახა ძალა საკუთარ თავში, ადგა, წავიდა არჩევნებზე და ელოდება გამარჯვებას. ყველა ჩვენ ვართ გამარჯვების მომენტში. მე მინდა მივმართო საქართველოს მოქალაქე ქალებს. ქალები, რომლებიც არიან ამ ქვეყნის განსაკუთრებული ძალა და ეს ვაჩვენეთ ბევრჯერ, ძალიან ბევრჯერ, მათ შორის ჩვენც საქართველოს ევროპული მომავლისთვის ბრძოლაში. მინდა მივმართო და ვთხოვო თითოეულ ქალს, ვინც ჯერ არ მისულა არჩევნებზე და ელოდება ან წვიმის გადაღებას, ან საკუთარი შვილის განმოწოდებას, ვთხოვთ, მოგიწოდებთ, ყველა მივიდეთ არჩევნებზე, იმიტომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ევროპული მომავალი, ეს არის ჩვენი შვილების ევროპული მომავალი. მათ არ წარმოუდგენიათ საქართველოს ევროპის გარეშე. ისინი არიან უკვე ევროპაში, ჩვენ ასე გავზარდეთ ჩვენი შვილები, მაგრამ დადგა ის მომენტი, როცა ეს მომავალი უნდა დავიცვათ. სამწუხაროდ, ასეთია დღეს ჩვენი ვითარება საქართველოში. ხელისუფლებამ გვაიძულა, რომ ჩვენი მოპოვებული ევროპული არჩევანი დღეს კიდევ ერთხელ დავიცვათ. ქალებს მიმართავ კიდევ ერთხელ. დავიცვათ ჩვენი მომავალი, ჩვენი შვილების მომავალი და გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ხვალ შვილებს თვალებში რომ ჩავხედავთ, უთხრათ რომ ჩვენ სწორად მოვიქეცით და მიუხედავად ყველა ბარიერისა, მათ გვერდით დავდებით. საქართველოს გვერდით დავდებით. საქართველო გაიმარჯვებს და ჩვენ ამ გამარჯვებას ყველანი ერთად დავიცვათ. მოგეთხოვოთ, აქტივობა მართლაც გამორჩეულია, ძალიან მაღალია და ეს იმედის მომცემია. სხვა სცენარი ყველა განიხილება, დღეს ჩვენ ქვეყანამდე დავიბინეთ, მაგრამ რა შემთხვევაში აღიარებს ივანიშვილი წაგებას და რა შემთხვევაში იწვის, რომ ხელისუფლება უნდა გადააბაროს? უკვე ისეთია ვითარება აქტიურობის თვალსაზრისით, რომ ჩანს, რომ საქართველოს მოქალაქე იმარჯვებს და საქართველო იმარჯვებს. როცა გამარჯვება იქნება დიდი სხვაობით და ამას უზრუნველყოფს სწორედ ასეთი აქტიურობა, რასაც ვხედავთ მთელი ქვეყნის მასშტაბით, არა მხოლოდ საქართველოს ფარგლებს გარდა, ისეთი ვითარება, რომ ხშირად თვალზე ცრემლის კი გვადგება, იმდენად ოპტიმისტურად ვართ განწყობილი, იძულებული გახდება ქართული ოცნება, რომ აღიაროს ეს შედეგები. მათ არავინ არ აკითხება დღეს შედეგებს. დღეს შედეგებს და საქართველოს მომავალს წვეთს საქართველოს მოქალაქე მთელს მსოფლიოში. ცენტრალური საარჩევნო კომისიის შედეგების აღიარებასთან დაკავშირებით დღეს ხელისუფლების მოწოდება იყო, რომ ოპოზიციამ უნდა აღიაროს ცესკოს შედეგები. ჩვენ ეს კითხვა ბატონიკასაც გავუშვით, რომელმაც აღნიშნა, რომ ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, ჩვენ საკუთარ პარალელური დათვის შედეგებთან თუ იქნება ეს ყოველდღიური თანხმოდრაში. ჩვენ გვაინტერესებს ხალხის ნება. ჩვენ არ გვაინტერესებს ბიძინა ივანიშვილმა რა ჩაიფიქრა, ცესკოს რა დაავალა, რა თქმევი, არ გვაინტერესებს. იმიტომ რომ საქართველოს ბედს, საქართველოს ევროპულ მომავალს განსაზღვრავს საქართველოს მოქალაქე. რაც ამ საათამდე, 5 საათია, ხო, რასაც ჩვენ უყურებთ ამ საათამდე, საქართველოს მოქალაქეები მთელი მსოფლიოს მასშტაბით არიან უკიდურესად მოტივირებულები, რომ დაიცვან საკუთარი ქვეყანა და საკუთარი ევროპული არჩევანი.
ამიტომ რა სიტყვის ივანიშვილი ამაზე არ არის საკუთარი. რა სიტყვია ჩვენი ახალგაზრდები, რომლებიც თუ ვინმე დარჩა, რომელსაც მონაწილეობა არ მიუღია ამ გამარჯვების პროცესში, ამ ევროპული ისტორიის გაფორმების პროცესში. ისინი რა სიტყვია? ეს არის განსაზღვრები, საჯარო მოხელები, რომელიც ნანა ალბათ ყველაზე კარგად იცის რამ ხელა დილემების წინაშე დგანა. და ჩვენ გვესმის ეს დილემები. მაგრამ მათ აქვთ ასევე ისტორიული შანსი, რომ იამაყონ იმ დღით, რომ ამ დღეს ყველანაირი ზეწოლის მიუხედავად ეს გადაწყვეტილება მიიღეს, მივიდნენ არჩევანი გააკეთეს. არჩევანი მრავალფეროვანია, 4 პროდასავლური ოპოზიციური პარტია, ქარტია, ქარტიას მიეცით ხმა. ამიტომ ქალები რა სიზავენ? როგორ იქცევ რამდენად ამაზე ალაპარაკი? არანაირი მნიშვნელობა აღარ აქვს, რაც ჩაიფიქრეთ ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ უმცირესობაში მოქცეული ყუილზე და ბოღმაზე დაშენებული ერთი ჯგუფი ვერ შეცვლის ამ ქვეყნის პეცს. მადლობა.